ბუნებრივი ღვინის დაყენება რთულია, იმიტომ რომ უნდა გრძნობდე ამას ყველაფერს, უნდა იცოდე ეს ძირითადი პროცესები, რაც უნდა გააკეთო. ჰიგიენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შემდეგ, როდესაც უკვე აი გამომივიდა კარგი ღვინო, გავსინჯეთ მე და რამაზმა, თქვა, ჩემი ღვინო და მართლაც კარგია. და ასე ვაკეთებ ხოლმე, ანუ ჩამოსხმის წინ სანამ ბოთლში ჩამოვასხამ. როგორც წესი, ჩემი მეგობრები მომყავს, ყველა ღვინოს ვსინჯავთ და ჩამოვასხა თუ არა. და ჩამოგვიცხია კარგი ღვინო და მერე შენახვის შედეგადაც ცუდად შეინახეს და მოწყვლადია რა, უგრძნობიარეა და გაფუჭებულა. სითბო შეინახა მაღაზიაში ან თქვა ბარში, ნუ არ მიაქციეს ყურადღება, ხა უდევთ გამთბარ ოთახში 25 გრადუსზე, ხა ნუ 25 გრადუსს აიტავს ბუნებრივი ღვინო, მაგრამ თქვა ერთი დღე, ორი დღე, ერთი კვირა, მაგრამ შენ რო ორი თვე გიდევს, ხო? იმიტომ რომ მიჩვეულია ბევრი, რომ არ ფუჭდება ქარხნული ღვინოები ეგეთ სიტუაციაში.